Etherši. Davas tumar mas pinzelze. Kartuli pantomimis teatris ertherti fudzemdebeli amerikuli dasis cinavde. Amiran Shalikashvili mis qopil msakhiobat at Tsikurishvilis plagiatshi adanashaulebs. Shalikashvili atskhadebs rom Tsikurishvili romelis Washingtonis sinetikis teatris khemzvanelobs kartuli dadgmidan senebs ukanonod iqenebs. Amiran Shalikashvilma sakartvelos saavtoro uplebebis datsvis assotsiatsiasats mimarta. Amerikashi moqvaze kartveli khelovani ki ambobs rom ertnairi sakhelzodebis ori spektakli ertmanetisgan radikalurad ganskhovdeba da uplebebze davis safudzveli ar arsebobs. Spectacles, Umar Maspinzelit, Pilisis, the Washington, Pantomimis Theatre of Shores, Shesat Vulada Pirispira Bismiz Zikakas, Sakatolshi, Pantomimis Theatres, Ertherti Putzem de Beliamir and Shalikashvili, Miskopum Sahiobs Damjamat, Washington, Sinetikis Theatres, Homzonal Pat, Tsikurishuls, Spectacles, Tenebis Mitusebashia than a Shaulebs, Amiran Shalikashvili, Ambobstroms, Umar Maspinzelshi, Miss Mir Dadmulta Shekmul Seneps, Tsikurishuli, Washington, Savtor Opera Bizdarvoviti Eneps. Akchamotis Hach. ნახულობენ ამ სპექტაკლს ეს ეშვებიან ჩვენ ეს ვნახეთ ვთქვათ ბროდვეიზე მაესტრო უკვირთ არ ვიცი Amiran Shalikashvilma უკვე მიმართა საქართველოს საავტორო უფლებების დაცვის ასოციაციას. ორგანიზაციამ საქმე შესწავლა დაიწყო. Სარჩელი ამირან შალიკაშვილის მიერ 1992 წელს დადგმულ სტუმარ მასპინძელში იმ სცენებს ეხება, რომელიც განცხადებლის თქმით ამერიკელი მაყურებლის წინაშე სინეტიკის თეატრში ხოლმე უმნიშვნელო სახეცვლილი ვარიანტი წარადგინეს. ავტორი ამბობს, რომ თუნდაც ზვიადაური შეკვრის სცენაში ჯოხის დეკორაცია მხოლოდ მისი იდეა იყო, ამიტომ ანალოგიური იდეის სხვა თეატრში გამოყენება ავტორის ნებართვის გარეშე მისი თქმით დაუშვებელია. ჩვენ რა თქმა უნდა ვაშინგტონის უფლებადამცველ ორგანიზაციას დაუკავშირდით და მიმდინარეობს პროცედურა, რომლის მიხედვითაც ვაშინგტონის თეატრში ამ სპექტაკლის დადგმის გამო უნდა მოხდეს საავტორო ჰონორარის გადახდა და შესაბამისად ავტორისთვის მერე ამ ჰონორარის მიცემა. Amiran Shalikashvilis შვილი, რომელიც ასევე თბილისის პანტომიმის თეატრში რეჟისორად მუშაობს, ამბობს, რომ მამის მიერ შექმნილი დადგმები ქვეყნის საკუთრებაა და არ შეიძლება უცხოელი მაყურებელი შეცდომაში იქნას შეყვანილი. ჩემი აზრით, უნდა სიხარულით მიაწეროს პარტა ციკურიშვილმა აფიშაზე მამაჩემის სახელი და გვარი. იმიტომ რომ თვითონ თავის სიტყვებია, რომ მან შექმნა ეპოქა და არა მარტო თეატრი პანდომიის. მან გაზარდა ძალიან ბევრი თაობა და მთელ მსოფლიოს ასწავლა და დაანახა სხვანაირი პანდომიმა. Amiran Shalikashvilis მიერ დადგმულ სტუმარ მასპინძელში პარტა ციკურიშვილი ჩოყოლას როლს ასრულებდა. მან თბილისის პანტომიმის თეატრი 17 წლის წინ დატოვა და ვაშინგტონში საკუთარი სინეტიკ თეატრი დააარსა. განსაკუთრებული წარმატება და სახელი თეატრს სწორედ სპექტაკლმა სტუმარ მასპინძელმა მოუტანა. Stumar Maspinzelze kamati didi khania mimdinareobs, tumsa davashi mashemde gadaizarda, rats Amiran Shalikashvilma misi moçapeebis cinaagmdeg saavtoro uplebebis assotsiatsias mimarta. Paata Tsikurishvilisvis amdromde misi pedagogis sachivris shesakheb utsnobia, dasis pozitsiaze jer kidev davis gamtsovebamde teatris msakhioma Irakli Kavsadzem prime time-isvis micemul interviushi isaubra. ერთი მომენტია მასწავლებლის ხსენება არ ხსენება, მაგრამ ეს აბსოლუტურად სხვა სპექტაკლია. ჯერ ერთი ტექსტუალურია, მუსიკალური განფორმებელიც მე ვარ და შემიძლია თამამად გითხრათ, რომ ჩვენს მიერ დადგმულ სტუმარ მასპინძელს შალიკაშვილის ანალოგიური სახელწოდების სპექტაკლთან საერთო არაფერი აქვს. ეს აბსურდია. Tbilisi's pantomimis teatris khamtsvaneli paata Tsikurishvilisgan imis aghiarebas itkhovs, rom Stumar Maspinzelis realuri rejisori Amiran Shalikashvilia. Jerjerobit utsnobia Amerikis saavtoro uplebata datsvis assotsiatsiis pozitsia. Aseve utsnobia aegrzaleba tu ara Washingtonis sinetik teatrs Stumar Maspinzelis Tbilisi dadgmuli ssenaris spektaklebis zarmodgina.